ჰეი, მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ Fortnite-ს. მე ახალი ვარ YouTube-ზე და თუ შეიძლება დამაფოლოვეთ და დაალაიქეთ ეს ვიდეო. ეხლა დავიწყოთ, მოდი. ვიწყებთ თამაშს. ცოტა ხანი დაველოდოთ და ხო რა, დაველოდოთ ცოტა ხანი. ვითამაშოთ Fortnite-ს, თუ დამატება მოგინდებათ, დაწერეთ კომენტარებში და აუცილებლად დაგიმატებთ. დამატება თუ მოგინდებათ და ჩვენ ჩემ ერთად თამაში, დაწერეთ და დაგიმატებთ აუცილებლად. ეხლა კი იწყება თამაში. მოდი, მოვნიშნოთ, შეიძლება რომ ჩავხდეთ. დაველოდოთ ახლა თამაშის დაწყებას, როდის დაიწყება. მანამდე რავი, გავაკეთოთ რაღაცეები. ბამბუკები მოვჭრათ. 30 წამში დაიწყება თამაში და ველოდებით თამაშის დაწყებას. ბოდიში თუ გაწუხებთ ხმები ჯოისტიკის, მაგრამ რა ვქნა. ესე გამოდის. ჯერჯერობით ვერ ვიღებთ კარგად. ხარ ვეძებია რაღაც და ბოდიშ გიხდით ამისთვისაც და დავიწყოთ თამაში. სად შეიძლება ჩავხდეთ ეხლა? აი ჩავხდეთ აქ, კარგი. კარგი, ჩავფრინდეთ, რა შეიძლება მალე ეს დრაკონი მაგრად მომწონს მე ძალიან. იმედია ბევრი ხალხი არ იქნებიან. რამოდენიმე კაცს ვხედავთ. თუ გინდათ, თუ მოგეწონებათ ეს Fortnite-ის ვიდეოები, შეიძლება Fortnite-ის ვიდეოების დადებაც, მაგრამ ამისთვის აქტივია საჭირო. ჯერჯერობით ეს პირველი ვიდეოა და ვნახოთ თუ წამოვიდა აქტივი, ნახვები, აი იქნება ლაიქები და გამომწერები მოგვემატება, აუცილებლად გადავიღებთ კიდე Fortnite-ს, თან არა მარტო Fortnite-ს, გამოგიწერთ და ამასობაში მოვკალით ერთი კაცი. -1. დავაფინიშოთ. ეს ერთი კაცი მოვკალით, წავედით, მოვძებნოთ შემდეგი ხალხი, მანამდე დავლივათ. დაველოდოთ, ესეც მოვიდა ერთი კაცი, მოვკალით, ესეც გავისტუმრეთ მეორე ადამიანი, კიდევ ერთი არის აქ. იმედია გადავრჩებით და არ მოჰკლავს. ცოტა აგერ გარბის, გარბის, გარბის მეჩა. არა, კედელია მოიშენა, მაგრამ არა უშავს, არა უშავს. გავრაშოთ. იმედია მოკვდება და იეს არის. მესამე ადამიანი უკვე. წეღან ჩამოვედით, უკვე სამი ადამიანი მოვკალეთ. კიდევ ერთი ადამიანია, მოვიშენოთ. ავხტეთ ზევით. არ გამოგვივიდა, მაგრამ მაინც მოვკალეთ მეოთხე ადამიანი უკვე. ოთხი ადამიანი კიდევ ერთი არის. არა, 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 ძალა ვართ, არა, დამთავრდა. სამწუხაროდ ვიდეო დამთავრდა ამით და გაგრძელება იქნება ცოტა ხანში. ცოტა ხანში რა. როდესაც ლაიქები აგროვდება, გავაგრძელებთ შემდეგს..